მოგესალმებით. ამ ვიდეოში განვიხილავ როგორ ჩავნიშნოთ შეხვედრა Teams-ში. პირველ რიგში შევდივართ კალენდარში. ახალი შეხვედრის ჩასანიშნად ვაწვევით ღილაკს New Meeting. დავასათაუროთ შეხვედრა. ხოლო მომდევნო ველში შევიყვანოთ მოწვეული სტუმრები. ვაწვევით ღილაკს Invite. გაითვალისწინეთ, რომ შეგვიძლია მოვიწვიოთ მთლიანი mail ჯგუფიც. ავირჩიოთ შეხვედრის დაწყების და სავარაუდო დასრულების დროები. მოწვევის გასაგზავნად დავაჭიროთ ღილაკს send. შეხვედრა ჩანიშნულია. იმისათვის, რომ წამოვიწყოთ შეხვედრა, დავაწვეთ კალენდარზე ჩანიშნულ ფანჯარას და შემდეგ ღილაკს join. როგორ გამოიყურება ჩემი მიერ გაგზავნილი მოწვევა? მოწვეულ სტუმართან ელექტრონულ ფოსტაზე მიდის შემდეგი სახის შეტყობინება, სადაც მითითებულია შეხვედრის ფმული. ფმულზე გადასვლის შემდეგ სტუმარს შეუძლია აირჩიოს შეხვედრის გახსნა ბრაუზერში და ის ავტომატურად მოხვდება ჩანიშნულ ღონისძიებაზე. ვადასტურებთ ღონისძიებაზე შესვლას. მონაწილეთა სიაში ვხედავთ როგორც ორგანიზატორს, ასევე დამსწრეებს. გაითვალისწინეთ, ასეთ დროს შეხვედრის ყველა მონაწილეს აქვს თანაბარი უფლებები, რაც გულისხმობს, რომ მათ შეუძლიათ გამოურთონ სხვას მიკროფონი ან დაატოვებინონ შეხვედრა. ამ უფლებების ჩამოსართმევად გადავდივართ უკვე ჩანიშნულ შეხვედრაზე. ვაწვევით რედაქტირებას და ვირჩევთ Meeting Options, ანუ შეხვედრის პარამეტრებს. ფუნქციაზე Who can present ვირჩევთ Only me. ამის შემდეგ ვინახავთ ღილაკით Save. ამიერიდან მხოლოდ შეხვედრის ორგანიზატორი შეძლებს პრივილეგიების გამოყენებას. დავხუროთ ფანჯარა და დავუბრუნდეთ კალენდარს. ჯგუფში შეხვედრის ჩასანიშნად ვასრულებთ იმავე მოქმედებებს. ვაწვევით New Meeting. შევყავთ შეხვედრის დასახელება. ვირჩევთ შეხვედრის დაწყების და დასრულების თარიღებს. და ვუთითებთ ჯგუფს, რომელშიც უნდა ჩაინიშნოს შეხვედრა. მაგალითისთვის ავირჩიოთ პირველი ჯგუფი და მასში მოცემული არხი General. როგორც ხედავთ, ამ ველში ჩანაწერი გაკეთებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ შეხვედრა გაზიარდება ამ ჯგუფის წევრებისთვის. დამატებით შეგვიძლია დაბლა მოცემულ ველში შევიყვანოთ შეხვედრის დეტალები. დავაწვეთ ღილაკს Send. თუ ჯგუფშიც ქსურთ შეუზღუდოთ უფლებები დამსწრეებს, შეგიძლიათ დააყენოთ პარამეტრები ისე, როგორც ნაჩვენები იყო პირველ მაგალითში. მადლობა ყურადღებისთვის.